Კოტში ნიკო ნიკოლაძის კოშკის სახელით ცნობილი ისტორიული ძეგლის ერთი ნაწილი კი შესაძლოა ქალაქის რეაბილიტაციის პროექტ შეეწიროს. მერიაში ინფორმაცია სამის შესახებ არც უარყოფენ და არც ადასტურებენ. ქალაქის ცენტრში, სადაც მე-16 საუკუნით დათარიღებული კოშკი მდებარეობს, სარეაბილიტაციო სამუშაობების დაწყება თავად პრემიერმა მერაბიშვილმა დაანონსა. სამუშაობები 84-ანდ რეჟიმში მიმდინარეობს. 21 სექტემბერს რეაბილიტირებული ცენტრის პრეზენტაციაზე პრეზიდენტ სააკაშვილს ელოდებიან. Niko Nikolazis Koshki შესაძლოა ფოთის ცენტრალურ პარკში შემავალი საავტომობილო გზის გაფართოება შეეწიროს. Კომპლექს ისტორიული ძეგლის სტატუსი აქვს, ამიტომ როგორც ფოთის მთავარი არქიტექტორი ნუკრი ტუღუში განმარტავს, საჭიროების შემთხვევაში კოშკის დანგრევის თემართვა კულტურის სამინისტრომ უნდა გასცეს. ეს არის მინაშენი კომუნისტების პერიოდში 50-იან 60-იან წლების ბოლოს, 70-იან წლებში. Ჯობესი არ იქნება, უფრო დიდი ტერიტორიაც გამოჩნდება, უფრო კეთილმოსაწყობად, უფრო კარიჭეში შესასვლელიც უფრო პარადული და უფრო სადღესასწაულო იქნება. ძეგლის სტატუსი აქვს მინაშენს როგორც მთლიან შენობას. იმპაქტს, რომ ნიკოლაძის კოშკის მარჯვენა ფლიგელი კომუნისტური მინაშენი არ არის, კოლხური კულტურის მუზეუმის დირექტორი ისტორიული ფაქტებითა და 19 საუკუნის მიწრულს გადაღებული ფოტოებით ამტკიცებს. Убралот მე-20 საუკუნის დასაწყისში, მაშინ როდესაც წარსულის ძეგლებს ანგრევდნენ, აი ეს ნგრევის პროცესი ამ კოშკსაც შეეხო და მისი ერთი ფლიგელი მეტად იყო დაზიანებული მეორე ფლიგელზე. მაგრამ ამ კომპოზიციური მთლიანობის აღდგენის მიზნით ირაკლი ციციშვილი ხელმძღვანელობდა მაშინ სარესტავრაციო საბჭოს თბილისში, გაიცა შეიქმნა პროექტი და მის ფარგლებში აღდგა კომპოზიციურად მთლიანობაში ნიკოლაძის ეული კოშკი. კოშკი ფოთის საკათედრო ტაძრის კომპლექსს ესაზღვრება. ტაძარში სარეაბილიტაციო სამუშაოები 24-საათიან რეჟიმში მიმდინარეობს. მის აღდგენაზე სახელმწიფო ბიუჯეტიდან 5 მილიონი ლარია დახარჯული. დასრულებული კომპლექსის გახსნა 21 სექტემბერს პრეზიდენტის სტუმრობისთვის იგეგმება. ეხლა ტარდება ძირითადად მოწყობილი სამუშაოები ამ წუთას, ასევე მიმდინარეობს ტაძრის რეკონსტრუქციის შიდა მხარეს, ასევე მიმდინარეობს გალავნის მშენებლობა, შემოსასვლელი გალავნის, ასევე წყალკურთხევის მშენებლობა მიმდინარეობს. ძირითადი სამუშაოები თითქმის შიგნით დასრულებულ ეტაპზე არის, არის რამოდენიმე ნიუანსი, რომელიც მალე დამთავრდება ალბათ. ყველაფერს ვთვლობთ იმისთვის, რომ გარკვეულ ვადებში ჩავეტიოთ. მიდის დაახლოებით 24-საათიანი მუშაობა. ისტორიული წყაროების მიხედვით ნაგებობა, რომელმაც ნიკოლაძის მმართველობის პერიოდში კოშკის სახე მიიღო, მე-16 საუკუნის 70-იან წლებში თურქებმა ააშენეს.